რუსთავში შიდა საუბნო რეკრეაციული და სპორტული სივრცეების მოწყობა მიმდინარეობს. ფალიაშვილის ქუჩაზე 450 კვადრატული მეტრის ფართობზე ხელოვნურ-საფარიანი სპორტული მოედანი ეწყობა. ანალოგიური სამუშაოები ერთდროულად ქალაქის კიდევ რამდენიმე უბანში მიმდინარეობს. შიდა საუბნო რეკრეაციული და სპორტული ინფრასტრუქტურის პროექტები მოსახლეობასთან შეთანხმებით ქალაქის თითქმის ყველა უბანშია დაგეგმილი. ერთდროულად რამდენიმე მისამართზე მიდის სამუშაოები და ეტაპობრივად შევეცდებით, რომ თითოეულ უბანს ჰქონდეს გამართული სპორტული ინფრასტრუქტურა. საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის პარალელურად ქალაქში აქტიურად მიმდინარეობს შიდა საუბნო რეკრეაციული და სპორტული სივრცეების მოწყობა. შესაბამისი სამუშაოები ამ ეტაპზე ქალაქის მასშტაბით რამდენიმე ქუჩაზე მიმდინარეობს. მსგავსი პროექტების განხორციელება მოსახლეობის ინტერესებისა და საჭიროებების გათვალისწინებით ხდება, რადგან ქალაქის ყველა უბანში შეიქმნას უსაფრთხო, კომფორტული და კეთილმოწყობილი გარემო.